სამობით კიდევ ერთხელ ძვირფასოთელი მაყურებლებო, ვინც უყურებთ ტელეკომპანია ობიექტის პირდაპირ ეთერში, ღამის სტუდია თქვენს ეკრანებზე, მე ვარ ჟურნალისტი ირაკლი მანაგაძე და მეორე ნაწილს უძღვები ღამის სტუდიისა. დღეს ჩვენთან არის ძალიან საინტერესო ადამიანი სტუმრად, ჩვენი წამყვანიც იყო ბატონი ალი და გარდა ამისა ძალიან აქტიური პოლიტიკოსი, საინტერესო ექსპერტი და ზოგადად საინტერესო ადამიანი. მოკლედ, ბევრი რო არ ვილაპარაკოთ, ქართული ოცნებაა დემოკრატიული საქართველოსთვის დამფუძნებელი ალი ბაბავი, კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ. მოგესალმებით ბატონო ალი, მადლობა მინდა გითხრათ, რომ მობრძანდით დღეს გადაცემაში. არაფრით არ შემიძლია ჩვენი საუბარი არ დავიწყო ხვალინდელ აქციასთან დაკავშირებით, რომელთაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გეგმავს თავისუფლების მოედანზე. ჯერ პირველ რიგში მინდა თქვენი შეფასება მოვისმინო და მაყურებელსაც შევთავაზო თქვენი მოსაზრება, მერე უკვე ნენელა შეკითხვებსაც დაგისვამ ცხადი ამ საკითხზე. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მადლობა ობიექტივს. მე მინდა პირველ რიგში, სანამ ნაციონალებთან დაკავშირებით ჩვენ ვილაპარაკებდით, მე მინდა მიულოცო აზერბაიჯანის მოსახლეობას, ჯერ ნახევარი საათი მოსახლეობას მიულოცო ნოვრუზ ბაირამი. ეს არის ჩვენთვის უსაყვარლესი, ესე იგი დღესასწაული. ეს ყაზახფულის შემოსულას ქვია, როცა ყვავის ყველაფერი და რა თქმა უნდა ყველას უსურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას. ბარაქიანი წელი იყოს და მშვიდობის წელი იყოს, ამას უსურვებდი ყველას, ვინც გვისმენს. რა შეეხება ეს არის მაშინ, მეც აღარ დაველოდები რამდენიმე წუთს და ყველა ჩემს მეგობარს აზერბაიჯანელს თუ მუსლიმს ამხსარებელს ულოცავ ნოვრუზ ბაირამის დღესასწაულს, ბედნიერებას, ჯანმრთელობას, ძლიერ საქართველოს გისურვებთ და ერთიან სივრცეს, რაც ყველაზე მთავარია. ძალიან მიყვარხართ ყველანი, განსაკუთრებით ჩემი აზერბაიჯანელი მეგობრები, ჩემი ბაქოელი მეგობრები, რომლებიც მენატრებიან კიდევაც კაიხანია არ მინახია. სხვათა შორის მთელი გულით უერთდები ამ მილოცვას ბატონო ალი თქვენთან ერთად. ამ კარგი ნოტით კი დავიწყეთ, მაგრამ უნდა ვთქვათ ნაციონალური აქციაზეც. რა შეეხება ნაციონალური მოძრაობის აქციას, ნაციონალებს საერთოდ ჩვევია ან რელიგიური დღესასწაულისთვის რაღაცას მოიფიქრებენ, ან ესიზმრებათ ეს რაღაცა, ესეთი რაღაცა და აი ზუსტად ესე მოხდა, რომ 21 აზერბაიჯანელ ხალხის დიდი ზეიმია, თითქმის ქვემო ქართლის, სადაც კომპაქტურად ცხოვრობს აზერბაიჯანელები, ღონისძიებებია. იქ მთავრობის წარმომადგენლები იქნებიან. ცოტა ხნის წინ გავცელა განცხადება პრეზიდენტის პრესამსახურმა, რომ პრეზიდენტი აპირებს ჩაბრძანებას. და ამასთან დაკავშირებით აი წავიდა სერიალები, ეს პროვოკაციოც, რომ იქ თურმე იარაღებით არის, ესე იგი დაინტერესებული ხალხი, დესტაბილიზაცია უნდა გააკეთოს და რაღაც რაღაცები. ეს რა თქმა უნდა იმის იმით არის, რომ მარნოულში არ შედგეს და ეს ხალხი წამოვიდეს თბილისში. მაგრამ ეს მათ ეს არ გამოუვათ. ქვემო ქართლის კომპაქტურად მცხოვრები აზერბაიჯანელები ყოველთვის იყვნენ საქართველოში სტაბილურობის გარანტი, ის რომ იქ არავით არის ზედმეტი გამოსვლები და სახელმწიფოს წინააღმდეგ რაღაც პროვოკაციები არ იგეგმება, არც იქნება. ეს მოგონილია ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. რა შეეხება იქიდან ჩამოსასვლელად, ჩვენი ინფორმაციით დაახლოებით ერთი 70-80 კაცამდე არის. თქვათ 100 კაცი. 100 კაცი, ნუ ესაც იმ ხალხის მიმართ მხრიდან არიან, ეს ფულებია გადახდილი, სერიოზულად იხდიან ფულებს, შოფრებს უხდიან ფულებს და რამოდენიმე ადამიანი შერჩა ნაციონალებს. ეს არის ყოფილი დეპუტატი რამენ ბაირამოვი გარდაბნიდან, დღევანდელი დეპუტატი და აზერსული იმანოვი მარნეულიდან და ეს ხალხი აი დღეს ორ რაიონშია. ესაც იმით არის გამოპირი, ესაც დიდი შეცდომა იყო ჩემი პარტიის, ქართული ოცნების და მისი კოალიციის, როცა კოხაბიზაციის დროს
ამ რაიონებში თითქმის 70-80% ის ყოფილი ნაციონალები დღეს თანამდებობას იკავებენ. ანუ როგორც ქვემოქალაქში, როგორც მარნეულში, ასევე სხვა აქტიურობა ამ ორ რაიონშია რა, აქტიურობა ამ ორ რაიონშია ნაციონალების. იქ შექმნეს ისეთი ატმოსფერო, ვითომ მიხეილ სააკაშვილი უკვე ემზადება ჩამოსასულელად, ხელისუფლება უკან დაიბრუნებს და ეს ყველაფერი მიდის ამათი პროპაგანდა. ესეც მითრო თქვენ კარგად იცით, რომ ქვემო ქართლის მოსახლეობის მოსახლეობის 80% არ უყურებს ქართულ მასმედიას, არ არის ინფორმირებული რა ხდება საქართველოში. ისინი თუ უყურებენ თურქული ან აზერბაიჯანულებს, ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი წარმომადგენლობით ყავს თითქმის ყველა სოფელში, ყველა რაიონებში ყავს ჩვენ. თუმცა მინდა გითხრათ, რომ მარნეულის ტელევიზია, მე როგორც კოლეგა, მინდა მადლობა გითხრათ ახალგაზრდებს, ძალიან მაგრად მუშაობს. ძალიან საკმაოდ ისეთი დაიხვეწა ეს ტელევიზია. მაქვს საშუალება რომ უყურო, მე ხა მართალია ვერ გეტყვით, რომ აზერბაიჯანული მესმის, მაგრამ ინტონაცია, სიუჟეტების წყობა, რაც ვნახე, გასაკვირი არ არის 130,000 მოსახლეობაში ერთი ნორმალური ტელევიზია უნდა იყოს. თუნდაც ერთიც უნდა იყოს, სამიც უნდა იყოს, ოთხიც უნდა იყოს. ჩვენ რომ ვლაპარაკობთ ინტეგრაციაზე, ბევრს ვლაპარაკობთ, მაგრამ საქმე არ კეთდება. კი. იქ კადრების მომზადებაა საჭირო. იქ ყველაფერი, აი ამითი ნაციონალებს ყავს ერთი ახალგაზრდა გოგონა, რომელიც სამირა ისმაილოვა, რომელიც ესე იგი ამ ახალგაზრდებში სტუდენტების ნაციონალების დროს ისე შექმნა რაღაც ორგანიზაცია, დღეს მათ ატერორებს, პირდაპირ გეუბნები ამ ახალგაზრდებს ატერორებს, რომ აი ამ ღონისძიებაზე უნდა მივიდეთ, ეს გავაკეთოთ, ის გავაკეთოთ. აი ეს ხალხი დაახლოებით ერთი 15 კაციანი ბანდაა, მე ასე ვიტყოდი. ეს ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში ჩაგრავდნენ აზერბაიჯანელების უფლებას საქართველოში, ვითომ ნაციონალების ელიტას ითვლებოდა ეს ხალხი, ვისაც უნდა აჭერინებდნენ, ვისაც უნდა და სტიმულის უკეთებდნენ, აი ესეთი იმები. აი ზუსტად ამ ხალხის მიერ არის დაჩლუნგული მოსახლეობის გარკვეული ნაწილი. მაგრამ მე მინდა თუთ გამოვცხადო, ეს თვითონ ადგილობრივი მუნიციპალიტების ბრალიც არის, როცა არჩევით ვფიქრობთ, რომ ზოგადად ადგილობრივ, მე თუ მკითხავთ, ადგილობრივი მუნიციპალიტეტების ბრალეულობა ბევრია. ვფიქრობთ თუ არა თქვენ პატრონალი, რომ სწორედ უფხო არის და რაღაცანაირად, აი არაქმედითი არის ადგილობრივი მუნიციპალიტეტი, როცა ამ პრობლემებზე ჩვენ ვსაუბრობთ, როცა არა მობილიზებაზე, ინფორმაციის ნაკლებობაზე, რაკეთდება ამის ეს ინფორმაცია პრაქტიკულად აღარ გადის უკვე, იცით, ამ გამგეობებიდან, სამინისტროებიდან აღარ გადის, ახლა გამგეობებიდან კიდე გასაკვირიც არ არის, ხო? ანუ რა უნდა შეიცვალოს ამ მიმართულებით, ხალხს უფრო მეტი ინფორმაცია კონდეს გაკეთებულ საქმეებთან დაკავშირებით, იგივე უამრავი პროექტები ხორციელდება, რაღაცები ხდება ახლა, გინდა არ გინდა, მე ნაკლებად რაღაცები ხდება. მე გეტყვით, რომ პირდაპირ ვიძახო, რომ სამინისტროების დონეზე სახელმწიფოს მაღალ ეშალონისდან რაღაცა ძვრები ძალიან ბევრია. მაგრამ ადგილობრივი, აი როგორც ელემენტარულად თავიღოთ გარდაბნის რაიონი. გარდაბნის რაიონში არის გამგებელი ქართული ოცნების წარმომადგენელი, რომელიც რაიონს კარგად არიცნობდა. რაიონს არიცნობდა და რამოდენიმე ოცნების აქტივისტია. დაახლოებით გარდაბნის რაიონში ყველა აქტივი დღეს არის თამაშგარე მდგომარეობაში. ასევე მარნეულის რაიონში ის ადამიანები, რომლებიც მარშრუტკებით იმას ხალხს ეზიდებოდნენ ნაციონალების სასარგებლოდ, ატერორებდნენ ხალხს, სოფლებში ხალხს, და ის ხალხი დღეს თანამდებობაზე რო არის, ის აქტიური, რომელიც დღედაღამე ტერორის ქვეშ იყო, ეს დღეს ეს ხალხი უსახმურები არიან. აი უბედურობა ეს არის, რომ აი ეს ხალხი, ვინც დღეს შეკეთლებულები არიან ქართული ოცნებაც, ისინი აფერხებენ ზუსტად ეს მუნიციპალიტეტების პროგრამებს, ადგილობრივ მოსახლეობასთან ურთიერთობას იძაბება, ისე იგი რაღაც საკითხებში იძაბება და ამ მომხრეებს, ჩვენ მომხრეებს და იმას შორისაც
ძალიან სერიოზული, ესე იგი, დაპირისპირება არის. კეთილი, ამ დაპირისპირებას ცოტა მოგვიანებით საუბრობთ, იმიტომ რომ მეც კითხები მაგ ამაზე, მაგრამ ჩვენ მახსოვს. კი ბატონო. ღიათაში ხართ და უნდა ბძანოთ. ალო, გისმენთ? საგამომხილობის გამარჯობა ბატონო ირაკლი. საგამომხილობის. ასალამ კარდაშალი. აი მეც სულით და გულით უერთდები მილოცვას ჩემ ძმა აზერბაიჯანელებს, მეც ულოცავ ამ ძვირფას მშრომელ ხალხს ამ დიდ დღესასწაულს და ღმერთმა ჩვენთან ერთად სამარად ჯამოთ, კარგად ამყოფოს ესე. დიდი მადლობა. რაც შეეხება ხვალინდელ აქციას. დიახ. კარგი იქნებოდა, რომ ქართველი ხალხი მართლაც ერთ მუშტად შეკრულიყო ხვალინდელი დღისთვის და ეს მუშტი კარგად ცხვირში მოხვედროდა ნაციონალებს, მაგრამ დაპირისპირება მაინც არ არის. ეს საცოდავი ხალხი ისედაც უბედურებაში არიან, ამათ იმდენი ცოდვა ჩაიდინეს. არ ვიცი, მე როგორ უნდა ეპატიოთ. ხო და ნუ შეუშლიან ხელს, გაუში გავიდნენ. ბიზინამ ერთი კარგი საქმე მაინც გააკეთა, ქართველ ხალხს ისაჩვენა, ვინ არის მტერი და ვინ არის მოყვარე. ხვალეთ ერთი ლუსტრინება ჩატარდება კიდე იმ ნარჩენებისა, რომელიც კიდე ქართველი ხალხის თავიანთ იჭკუით, უჭკუობით სარგებლობენ, ვითომ ქართველი ხალხი იმდენად უჭკუა, რომ ვერ მოვედით აზრზე კიდევ. მე მოუწოდებ ქართველ ხალხს, ვინც ერთხელ მოატყუა, მეორედ არც ხმა მისცეს და საერთოდაც აღარ გაიკაროს ის მთაისანი, რა ქვია, პოლიტიკოსები, რომელიც უკვე 20 წელიწადია ვერ გაძღნენ ქართველი ხალხის სისხლით. ამოვიდა მართლა ხელში ყველაფერი და მართლა ისე ნუიზავენ, რომ ერთ მუშტად შეიკრას ხალხი და წერანაცოთკი ცხვირია თუ დინგში არ მოხვდეს არავის. ცოტა წყნარად იყვნენ, დავიღალეთ და მორჩა მაგათი დრო წასულია. ჯობია ხალხი აზრზე მოვიდეს, თუ ეს მთავრობა რამეს ვერ აკეთებს, ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ ნაციონალები უნდა მოვიდნენ. თუ ვერ გააკეთებს, მოვა არჩევნების დრო, ლამაზად გადავირჩევთ და გამოჩნდება ის ძალა, ვინც წაუძღვება ქვეყანას წინ და ალბათ ხალხი იმას აირჩევს. მაგრამ ის რო ეხლა ესენი ვერ დაამთავრეს, ესე კიდე დაგვრჩა 1-2 წუთი სისხლი და ალბათ რა ვიცი მე, კიდე აინტერესებს და ნუ მივცემთ მაგის საშუალებას, შემოსაყვარელო ხალხო, გვახსოვს ის შუღლი, რასაც აპირებდნენ ჩვენ ძმებ აზერბაიჯანელებთან და ჩვენ შორის, ჩვენთან სადა სომხებს შორის და 1000 ნერვებზე თამაშობდნენ რა და ამ აზერბაიჯანელ ხალხს, რომელიც მართლა მშრომელი ხალხი, აი კითხებდეს პატიოსანი კაცი იწვის ბაზრებში, ბაზრობებზე, ლილოს ბაზრობაზე და საერთოდ რა ტანჯვა და ვაებაში იყვნენ და რა ფულების ახევა და იმაში ხალხი მუშაობდა რუსეთიდან ფულს უგზავნიდა და აქ იცი სიტყვის და გეტყვით, მოგახსენებ თუ შეეკითხებით, გაიხარეთ. კეთილი, მადლობა ძალიან საინტერესო მოსაზრებისთვის. მე ახლა ხვალინდელთან დაკავშირებით მე მინდა ჩემი აზრი გამოვხატო და დღეს გვიშმენს როგორც საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა, ასევე აზერბაიჯანული მოსახლეობა გვისმენს. მე მინდა მე ვარ პოლიტიკაში 2 ნოემბრიდან 2007 წლიდან. 6 ნოემბერს გაფიცვა, შიმშილობა გამოაცხადე და ზუსტად 7 ნოემბერს ნაცემ ადამიანებთან ერთად მეც ვიყავი, იმის მერე პოლიტიკაში ვარ და აი ეს დაგვირგვინებული გამარჯობა, რომელიც 1 ოქტომბერმა 12 წელს 1 ოქტომბერმა მოგვიტანა, ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ეს. ჩვენ იქ ძალიან ბევრი შეცდომები დავუშვით, რომ ეს კოხაბიზაციის პრინციპებში, რომ ვიღაცას ვენდეთ და ეს ყველაფერი, ზუსტად მოგვიტანა უბედურობა აი ამან დღეს, რომ ნაციონალური მოძრაობა როგორც პარტია დარჩა საზოგადოებაში. დღეს ეს არის ავანტყოფობა. ავანტყოფობა. ადამიანები, რომლებიც აწამებდნენ ადამიანებს, მაგას არ აქვს მნიშვნელობა, ვის აწამებდნენ? აწამებდნენ საქართველოს მოქალაქეებს. ციხეებში ატერორებდნენ ბიზნესს. ყველაფერს აკეთებდნენ იმისათვის, რომ ესე იგი მავნე ჩვეები და დიქტატურული რეჟიმი ჩამოაყალიბა. ციხეები 35000-მდე ციხეში ადამიანი, მათ შორის 3000 აზერბაიჯანელი იჯდა. 75000-მდე, 75000-მდე საპროცესო შეთანხმებით გამოშვებული იყო აზერბაიჯანელები. არ არის ოჯახი, ესე იგი აზერბაიჯანის მოსახლეობის დახლობის 350000-მდე მოსახლეობაში არ არის ოჯახი დღეს, რომ ის ოჯახი არ იყოს დაზარალებული ნაციონალების რეჟიმის მხრიდან. დღეს ის ადამიანები, ვინც ნამდვილად ემსახურებოდნენ ნაციონალებს, დღეს მიდიან ფულით, სხვადასხვა მეთოდით უნდათ მიტინგზე გამოიყვანონ ხალხი. მე მივმართე დღეს ერთ-ერთი ჩემი გადაცემითაც დღესაც
ვიძახე. ხალხო, გაიხსენეთ 10 წლის განმავლობაში რა ტერორი გაატარეთ. კიდე მიტინგზე მიდიხართ, კიდე ეს შეზოფრენიზი, რომელიც კიევიდან უნდა ჩაერთოს და მას უნდა უყუროთ თქვენ და იმას ნათქვამზე იმედი გააქვთ, ის უკან დაბრუნდება და საქართველოს ააშენებს. საქართველო დღეს სანდო ხელშია. ძალადობა, დღეს საქართველოს მართავს ქართული საზოგადოება. არის ოპოზიციაში ძალები, რომლებიც საქართველოს უყვარს და საქართველოსთვის უნდათ რომ მშვიდობა დამყარდეს და საქართველო იყოს ნორმალური ცივილიზებული ქვეყანა. არის ეს ძალები, როგორც სამთავრობო, ისე ოპოზიციის ძალები. მაგრამ მავნებელი ქვეყნისთვის არის ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც მოუტანა დიდი უბედურობა ამ ქვეყანას. 700 ადამიანის ჩახოცეს, ციხეებში რა გააკეთეს, ბიზნესი ატერორეს, განათლება და კულტურა განადგურეს. ყველაფერი ამის მერე, მიწები გაყიდეს, ადამიანები მიგრაციაში წავიდნენ, სულ ყველა ჯანდაცვა მკვდარი იყო, განადგურებული იყო. მკვდარი რო გამოგეყვანოთ, მკვდარი რომელიც საავადმყოფოში მოკვდა, ის რო გამოგეყვანა უკან, ესე იგი დასაფოზო, იმისთვის არ უშვებდნენ, ფულით თუ არ გადაიხდიდნენ. ამ სისტემა დაინგრა, დაიწყო ნელ-ნელა ყველა ეტაპი, ის რაც უნდა გააკეთეს, რაც დაპირდა ბატონი ბიძინა ივანიშვილმა და მისმა გუნდმა. რა თქმა უნდა, გუნდშიც არის ადამიანები, რომლებიც ნამდვილად ღირსი არ იყვნენ ამ გუნდის. დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ზოგიერთი ფულის აირჩია თავის თანამდებობის ის პასუხისმგებლობას, ქთამი აირჩია და ისი მიიღებენ სათანადო ზომებს, რომ ისეთი ადამიანები ნაკლები იყოს საზოგადოებაში. ჩვენი მთავარი პრინციპი არის, რომ ქვეყანაში დამყარდეს ცივილიზებული, მშვიდობიანი, ეკონომიურად ძლიერი. ერთ დღეში, ერთ წელწადში, სამ წელწადში, ოთხ წელწადში დანგრეული, 10 წლის დანგრეული ეკონომიას ვერ აღმოადგენთ. ეს დამიჯერეთ, ეს ყველა ცივილიზებული ქვეყანაში ესეა. ნელ-ნელა იმართება. დღეს ბევრი საქმე გაკეთდა სამწუხაროდ. დღეს ქართული ოცნების კოალიციას არ აქვს პიარ კამპანია, პიარ ჯგუფი არ არის, რომ გავრცელოს მოსახლეობაში, რომ აი ნამდვილად ეს გაკეთდა. რაც გაკეთდა ჯანდაცვაში, მსოფლიოში ერთ-ერთი ქვეყანა ვართ, სადაც დაზღვეულია ყველა ადამიანი და ადამიანები დღეს სიცოცხლეს ინარჩუნებს. დღეს ყველაფერი კეთდება იმისათვის, ადამიანის სასკეთილდღეოდ. რამდენი პროექტები ხორციელდება სოფლის მეურნეობაში, განათლებაში, კულტურაში ავიღოთ. ადამიანის უფლებებზე თუ მოვილაპარაკოთ, ეს განთავისუფლდით იმებში ტერორისგან, როცა გეშინოდათ შენ ძმას ან ცოლს ვერ ელაპარაკებოდი ტელეფონით, რომ გისმენენ, ხვალთ მოგადგებიან სახლში. ჯიბეებში ნარკოტიკებს რო ყრიდნენ და იჭერდნენ და გააბედრნენ. ეს ხალხია ზუსტად, რომელსაც აი უნდა. ერთი და იგივე ხალხია, რომელიც ყვითელი ავტობუსები დაზდევდნენ, იქით აქეთ რო ატარებდნენ, მიშას რო მიშა რო ყვირებდნენ. აი ზუსტად ის ხალხი შეგროვდება, რომლებიც უკან უნდათ დაბრუნდება, ის ფუფუნება, რაც ჰქონდათ, იმისი უკან უნდათ, რომ კიდე ის ფუფუნებაში იცხოვრონ. ეს არ გამოუვა, მაგას არ მისცემს ქართული საზოგადოება. ჩვენ აზერბაიჯანელები შევიგინეთ ნამდვილად, რომ ბევრი რაღაცა, რომ საქართველოში იყო ტერორი მარტო ქართველი ხალხისთვის კი არ იყო. ეს ტერორი იყო საქართველოს მთელ მოსახლეობისთვის იყო, მას შორის ეთნიკური უმცირესობისთვის. გუსნატკენი არ არის 20% მიწარო დაკარგეს. მიწარა დაკარგეს. ივანიშვილმა კი არ გაყიდა ამ მან ღარიბაშვილმა, სააკაშვილმა და მაგისიმ მან კლანმა დაკარგა ის 20%. იარაღით ვაჭრობა და მაიმუნები რებს აკეთებდნენ ქვეყანაში, კარგად ვიცით და ყველა უკვე შეიგნო ადამიანებმა. ამიტომ დღეს ამ ხალხს კიდე იმედი აქვს, რომ რაღაცა თავიანთი მოსაზრებით უკან დაბრუნდნენ ხელისუფლებაში და რა ვიცი რაღაც იმედები. კეთილი, ზარია ღიათაში მოგესალმებით მაყურებელო, თქვენი პოზიცია გვითხარით.
ისა შეიძლება ხო უკვე საუბარი. კი, ძანეთ, კი. ყველანაირად ვეთანხმები თქვენს სტუმარს, ნამდვილად, ნამდვილად, რისთვის უნდა გადადგეს ეს თავრობა, ამოდენა სიკეთის გამკეთებელი, ამოდე ჯერ ყველაფერს თავი დავანებოთ, მაპატიეთ გამოთქმისთვის და წაკუსული ქართველი კაცები გაგასწორათ და ეს ცოცხი გამოიღო უკნიდან. დიდი ბოდიში კიდე ერთხელ, ამოდენა სიკეთე, გუშინ სამანტყოფოში ვიყავი, ისი არიან უფასოდ, უფასოდ, კაპიკს არავინ არ იხდის, ყველანაირი ხელშეწყობა, ბავშვებს უფასო წიგნები, რო იძახიან არაფერიო, 13 თეთრიდან 9 თეთრზე არ იმასკნა ელექტროენერგია. გაზიც ხო გაიაბდა, ეს სოციალურები ხო გაორმაგდა, ხო დაიხნა, ხო ყველაფერი, ასეთი დაუნახავები რატო ვარ ქართველები, პირდაპირ გიშდები რა, ამოდენა სიკეთე, ორ წელიწადში კი არა, ხალხი ნახევარ საუკუნეში ვერ აკეთებს ამდენ სიკეთეს და მეორეც ერთი წინა ბლოკში რო გაინტერესებდათ, ვინ მივა, არავინ არ მივა, ჩემს გარშემო, გეფიცებით, მე მამა გაბრიელის სულიერი შვილი ვიყავი და ღმერთი ყველაფერს ხედავს, ვინც კი იყო ნაცმოძრაობის მხარდამჭერი, ყველას, ყველას ღმერთმა გადაუხადა სამაგიერო. ყველა მადლობა ზარისთვის. კეთილი ბატონო ალი, თქვენ ახსენეთ დაპირისპირება მარნეულში და გარდაბანში ახალგაზრდებს შორის. მე გულწრფელად გითხრათ, ძალიან სახიფათოდ მეჩვენება პოლიტიკურ ფონზე და პოლიტიკური მოტივებით ახალგაზრდების დაპირისპირება და ჩვენ გვახსოვს ახლა რამდენიმე ხნის წინ იყო და ვიხილეთ ეს დაპირისპირებები. ეხლა რა მდგომარეობა რა რა გაირათა? საინტერესო ერთი რაღაც რო არის, თუ მარნეულში რამოდენიმე ურთიერთობა იქნება ან რაღაცა შეთქმა, ამაზე ძალიან დიდი აჟიოტაჟს აკეთებს ჩვენი მასმედია, საერთოდ ტელევიზიები და ისინი აი ხედავთ, მაგრამ არ აინტერესებს ამ ხალხის აზრი. რეალური მიზეზი რა? მე ერთადერთი ტელევიზია, სიმართლე გითხრათ, ერთადერთი ტელევიზია საქართველოს მასშტაბით, სადაც ჩვენ გვაქვს მაგის საშუალება, რომ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლობა გამოვიდეთ და ჩვენი სიტყვა ვთქვათ, გავანალიზოთ ის პროცესები, რაც ხდება ქვეყანაში. დანარჩენი აი შეხედეთ, იმედის არხში აკეთდება შოუები, ხდება რაღაც გადაცემები. ერთი აზერბაიჯანელის, ერთი სომეხის, ერთი სხვა ეროვნების ხალხის აზრი არ აინტერესებთ? ცოტახანში ქართული ჟურნალისტიკის დღე დგება ნოროზ ბაირამთან ერთად. ქართული ჟურნალისტიკის დღე არის 21 მარტი და მინდა მართლა საყვედური გამოვთქვა და ჩემ კოლეგებთან ძალიან ხშირად მაქხოვმე სხვათაშორის ამაზე კამათი და მეთანხმები არ ხშირ შემთხვევაში. ძალიან გული მწყდება, როცა ეთნიკურად მე ძალიან ბევრი, ეხლა არც ერთი კოლეგას ვერ და ბევრი წარმატებული ახალგაზრდა პოლიტიკოსი ვიცი, აზერბაიჯანელი, ეთნიკურად აზერბაიჯანელი, საქართველოს მოქალაქე, რომელიც ბარეობს. ჩვენ რომ ეთნიკურად ქართველებს ხედავ, უკვე აქ რო ამოგვივიდნენ, ყელში და ყელს ზევით გადავიდნენ, კიდე საღად მოაზროვნე ძალიან მაგარი ახალგაზრდები. ნუ ერთ-ერთ მაგალითად ვიტყვი, ახლა თუ წინამდეგი არ არის მაგალითად, ზაურ დარგალი, ხო? ან სხვები ახალგაზრდები, რომლებიც საღად ნორმალურად აზროვნებენ, მოკლედ, ხო? არ ვიცი, მე ვეუბნები ხოლმე ამაზე ბატონო ალი, ჩვენს კოლეგებს, ჩემს კოლეგებს და მეგობრებს, ყველა ჩემი მეგობარია, ხო? და ვეუბნები, რომ ეს არის საშინელება, რომ ეთნიკური უმცირესობა პოლიტიკაში და მითუმეტეს პოლიტიკურ ტექსტშოუებში არ არის წარმოდგენილი. მე არ მესმის. საერთოდ არ აინტერესებს, თიცი რა არის, აზერბაიჯანელმა თუ ნარკოტიკით დაიჭირეს, მაშინ ქვეყნდება მთელი ისა გაზეთები და ჟურნალები და რა ვიცი ტელევიზიები მაგას ლაპარაკობენ, აი ამდენი, ამდენი და. მაგრამ არ აინტერესებს ერთი გადაცემა სადღაც, რომელიღაც გადაცემაში დაგვიძახონ ვინმე რამოდენიმე ეროვნული უმცირესობის წარმომადგენელი. მე მგონი იმ ნაციონალებს, რომელიც ჭამენ ერთმანეთს იმაში ტელევიზიაში, კინო ამ პირიდან თორფლი გამოსდის, იმაზე უფრო ვაზრობნებ ჩვენ, რაც ამ ქვეყნის სასიკეთოდ და ჩვენ შეგვიძლია ჩვენი აზრი ვთქვათ ამ ქვეყნის სასიკეთოდ. მაგრამ დღეს არსად არ ჩვენ ეს ძალიან ცუდი, ეგ ეს აი ეს არის ტენდენცია, იმიტომაც რო არის ხალხი დაინტერესებული არ არის ქართული ტელევიზიების რო უყუროს, მაინც არ ესმით.
ქართულ ტელევიზიებს უნდა ქონდეთ ბატონო ალი იმ ხელა შეგნება, როცა ამ ხელა რეგიონები დასახლებული ეთნიკური უმცირესობით, იქ რო პოლიტიკური ლიდერები არიან და პოლიტიკურად აქტიური ადამიანები და ახალგაზრდობა, ისინი გამოაჩინო მთელი ქვეყნის მასშტაბით. ეს ქართული ტელევიზიების ჯერთი არაპროფესიონალიზმია, რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში ჭარბობს ხოლმე ჩვენს სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ ქართულ ტელევიზიაში, და მეორე გაუთვითცნობიერებლობა რაღაც საკუთარი არსისა და საკუთარი მუშაობის პრინციპისა. მაგრამ რა გვინდა ეს შორს წავიდეთ? საზოგადოებრივ მაუწყებელ მას ხო პირდაპირ აქვს, ხო, ასე ვთქვათ, პირდაპირ აქვს ჩაწერილი მასში, კანონში მაუწყებლის შესახებ, რომ ეროვნულ უმცირესობას უნდა დაუთმოს ძალიან დიდი დრო. აკეთებს ამას? არაკეთებს. მე კიდე გეუბნება, აი სამწუხარო ეგ არის, რომ აი ინტეგრაციაზე რო ლაპარაკობთ, გამოაჩინონ. იმიტომ არის, აი აზერბაიჯანულ მე ხლა ღიად ვიძახი, მე არავისი არც მეშინია და არც არაფერ. დეპუტატებს კი არ ვირჩევს ჩვენი ხალხი. გინიშნავენ. ვინიშნავენ. მე იმედი მქონდა, რომ ესე იგი, იმიტომაც პასიურობა არის, უკვე მოსახლეობა არ მიდის არჩევნებაში. 20%-ით გაიმარჯვა მაგალითად მარნეულში გამგებელმა. ისიზა 20%-ით. იმან დეპუტატებმა ხმები ვაფშე ვერ აიღეს. არც ქართული ოცნების არც ერთი დეპუტატი არ გავიდა ქართულ იმიდან. იმიტომ რომ იმ ხალხს არ აინტერესებს ვინ არის ეს კანდიდატი, იციან რომ ვიღაცა დანიშნეს, ის იქნება იქ პარლამენტში მუნჯად, მარტო ხელის აწევით, პულზე ხელის დაჭერის გულისთვის არის, რომ გამოხატოს ამ ხალხის აზრი იქ პარლამენტში. საგანმანდოლობო ორგანოებში აქტიურად იყოს ეს ადამიანი, ეს არავის არ აინტერესებს. არც ქართული, საქართველოს პარლამენტის დეპუტატის კანონმდებლობაში არის, უნდა იცოდეს სახელმწიფო ენა დეპუტატმა. აბა შეეკითხეთ, იციან სახელმწიფო ენა დეპუტატებმა? მე მართლა მიკვირს ისე გულწრფელად რო გითხრათ ბატონო ალი, აი ხანდახან მიფიქრია ხოლმე, რომ აი ნეტარეთ მარნეულში ვცხოვრობდი, ან მაში გარდაბანში ვცხოვრობდი და იქიდან მოხვდე პარლამენტში და პოლიტიკაში, რას ქვია ხმას არ მოვიღებ, რას ქვია არ მოვიღებ, იმდენი პრობლემა ამ რეგიონებში დაწყებული ინტეგრაციით, დამთავრებული ენის პრობლემით და უამრავი, ნუ საგანმანათლებლო პროგრამა. ქალბატონმაც ახსენა რა, რამდენი სასიკეთო საქმეები კეთდება რა. ესენი არიან მუნდის წევრები არიან ეს დეპუტატები. თუ გინდა ადგილობრივი მუნიციპალიტეტი აიღო, თუ გინდა პარლამენტ დეპუტატი. დადიან თავისი ამომრჩევლთან. რაც ხდებია. მიდიან ხალხს ეუბნებიან, ხალხო, ამდენი მილიონი გამოუყავით ჯანდაცვისთვის, ამდენი გამოუყავით სოფლის მეურნეობისთვის, ამდენი გამოუყავით. წარმოიდგინეთ თქვენ რომ ან და იციან რამდენია გამოყოფილი თანხა მარნეულის რაიონში, ან გარდაბნის რაიონში, ან ბოლნისის რაიონში, იციან? არ იციან. აი ეს აუბედო ხოლმე სხვათა შორის აი ამ თქვენ მოსაზრებაზე, რომელსაც ახლა ამბობთ. შეიძლება ამ ხალხს არ აინტერესებს და არ არის ჩართული პოლიტიკაში. კაცო, ხალხი ჩართულია პოლიტიკაში, ხალხი. ჩვენ თუ არ საკრებულოს სხდომაზე არ მივიყვანეთ გამგეობაში და აქ შენი ეზოსი, შენი კორპუსის, შენი ქუჩის განათების, ასფალტის, კეთილმოწყობის საქმე იხილება და შენ ინტერესი უნდა გქონდეს, რომ თქვა, უთხრა შენ არჩეულ დეპუტატს, რომ ესე არ არის რა თქვენ რო ამბობთ, ხო? ამაში უნდა დაინტერესო ხალხი, თორე ხალხი მართლა ყოველდღიური პრობლემებია და ხალხს თავისი სადარდებელია. მაგრამ შენ რო თავისთავად დემოკრატიის კეხარ და ინფორმაციას აძლევ ადამიანებს და არ ხარ ჩაკეტილი, გამგებელი ხდება ერთი ან მარნეულს არ გარდაბანის მოსახლეობას, დადიან მოსახლეობაში. ვიცი, მე მაგალითად არ მინახე თუ კაბინეტებში ვიღაცას ხდებიან, არ ვიცი, ან რაღაცა დღეს ასწავლებში ხდებიან თუ არა. ნუ ახლა ხვალი იქნებია, ხვალი დღეს უკვე დადგა ნოვოს ბაირამი, გიუეცავ ჩემო ძვირფასო და შეეხება ბატონო მიძინას გამოსულაში. მე მომეწონა ერთი кайფრაზ, რომ საზოგადოებამ უნდა კონტროლი უნდა გაუწიოს
ადგილობრივ მუნიციპალიტეტების მუშაობაში. ამიტომაც ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს, ვატარებთ მონიტორინგს, ვატარებთ ზუსტად რაიონებში, ქვემო ქართლის რაიონებში. ბატონო, ყველაზე კაი მონიტორი არის თქვენი 1-10-20 მხარდამჭერით პირდაპირ დაადგეთ საკრებულოს ხდომაზე ან გამგეობის ხდომაზე. სამწუხაროდ იქ ნახო, ერთი რაღაცა ინტერესი უნდა გითხრა, რომ გარდაბანში საკრებულოში ესე იგი ერთმა აზერბაიჯანელმა არ იცის ქართული. აი პრობლემა ეს არის. სამწუხარო მარნეულში ადრენდელი ნაციონალების დროს ორი აზერბაიჯანელი დეპუტატი იყო ქართული ენოვანი. მაგრამ დღეს არც ერთი არ არის ქართული ენოვანი. აი ნორმალურად რო ილაპარაკოს, აი კანონით იმით ის საქართველოს თავმჯდომარე არჩეულია, არჩეულია სახელმწიფოს პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ გვიწერია კაცო ამ ქვეყანაში ხო არის კონსტიტუცია, ესა უბედურობა, ამისი ცუდი იმიტომ არ ვიძახე კაცო. არ არის ესე როგორც ვიღაცები რო ზიან იქ მაღლა და გონია თუ რა აზერბაიჯანებში ქართულენოვანები გასკდა და აღარ არის არ არიან, ეს სიცრუეა. ძალიან ბევრია დღეს თუ გინდა კახეთის ზონაში, თუ გინდა მცხეთეთიანეთში, თუ გინდა ქართლის ზონაში, თუ გინდა თბილისში, ძალიან ბევრი ადამიანებია, რომლებიც ნამდვილად ქართულენოვანი არიან. აი ერთ-ერთი ახალგაზრდა იურისტი 7:60 ჩააბარა იმაში, ეს საჯარო მოხელების გამოცდაზე კონკურსზე. 7 იმაში ჰქონდა. მიიღო 60-დან 51 ქულა. ყველგან მივიდნენ, სულ ყველგან იძახეს, რომ გამოცდილება არა გაქონდა საჯარო მოხელეს. ვერ გავიგე, ამ კაცმა ჩააბარა. იმიტომ არის, მივიდეს იქ და ისწავლოს. ის რა ვინც დანიშნეს თავიანთი ნათესავი თუ ვიღაცა, ხლა არ მინდა პედაბერ ვთქვა, რომ მერიის ის და საკრებულოში ზიან ადამიანები, რომლებიც სტიმული მისცენ რა მერიაში ერთი აზერბაიჯანელი არ მუშაობს. საკრებულოში ერთი აზერბაიჯანელი არ მუშაობს. რაიონული მუნიციპალიტეტში ერთი აზერბაიჯანელი. კაცმა ჩააბარა, მიეცი რა სტიმული ამ ადამიანმა, იურისტია, გამოცდილება. ეგ არის ჩვენი დიდი პრობლემა. აი ეს არის პრობლემა, თორე არსად არ უნდათ ქართული ენოვანი აზერბაიჯანელი რო წინ წავიდეს. უნდათ ისეთი ადამიანები, როგორც ყავს დეპუტატები, ბულტისთვის ზიან იქა და ხელფასი ხდის სახელმწიფო. ჩვენ ჯიბიდან ფულები მიდის იმათი იმაში კეთილ მომსახურებაში. როცა არიან ძალიან ბევრი ფილოლოგებიც არიან, იურისტებიც არიან, ინჟინერებიც არიან და რა ვიცი, ყველანაირი ადამიანები არიან აზერბაიჯანები. მე აზერბაიჯანებზე ვიძახი, რა თქმა უნდა, ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი. ცოტა სტიმული უნდა მიეცეთ, ხო უნდა შეიგნოს ადამიანმა, რომ ეს საქართველოს შვილია. ეს ჯარში მსახურობდა, ეს სამშობლოს სადაროჯოზე ეს ადამიანი მიდის და სიცოცხლეს საფრთხეში უქმნის. ხო უნდა მისცეთ ამას საშუალება? აბსოლუტურად გეთანხმებით, აბსოლუტურად ვიზიარებთ. მე ახლა იმიტომ ვიარა, მე ალი ბაბაევა, ახამდე მე ბევრი რაღაცა მოვითმინე, იმიტომ რომ მე წამს ერთი ადამიანის, ბატონო ბიძინა ივანიშვილს, მე იმ კაცის გვერდზე ვარ და ვიქნები ყოველთვის. როგორ მოხდა ალი ბაბაევი ერთადერთი აზერბაიჯანელი იყო ქართული ოცნების იმაში? მეორე სესპისოხში არ მოხვდი დეპუტატობის კანდიდატზე საპარლამენტოში. მეორე სე კაციც არ ვიყავი. ვინ არის ამისი წინააღმდეგ? ვინ იყო ჩემ წინააღმდეგ? როცა იმ ვინც დაწყებული პარლამენტის თავმჯდომარე იუსუფაშვილზე უფრო ბევრი საქმე გავაკეთე ქართული ოცნების, აქ დღეს ვიღა პირდაპირ მეუბნები. ქართული ოცნების დემოკრატიული დაფუძნებელი. 82 სოფელში ვიყავ ჩემ მეგობრებთან ერთად და 17 რაიონში. უსუფაშვილი ამდენ სოფელში იყო? კეთილი. მობილური ფირა გავიყენე. ეს ხალხი დღეს მორალის კითხვა უნდა ჩვენთან და მობილურის გვირეკავე, მოგესალმებით, გისმენთ ღია ეთერში ხარ, ძანეთ თუ გაითიშა უკვე სამწუხარო. სამწუხარო იცი რა არის, ზუსტად ესეთი ახალგაზრდებს ნაციონალური მოძრაობა დღეს იმას ვერბოვკას აკეთებს და თავის მხარეზე მიყავს. ან იძახეს რომ აი ჩვენ მოვალთ ხელფას, ის სამსახურს მოგცემთ იმას, გაიგეთ. ნაციონალური დროშაც ასეთვე პოლიტიკა მიდიოდა. მე მინდა ეხა ახსნა ჩემთვის, იცით, აი ჩემთვის მინდა ახსნა. თბილისში ცხოვრობს ძალიან ბევრი ეთნიკური აზერბაიჯანელი საქართველოს. 17000 აზერბაიჯანელი ცხოვრობს თბილისში. ძირითადი ძველი უბანი, ძველი ქალაქი, ძველი კალათუბანი და ასე ვთქვათ, შემოგარენი და აბანოთუბანი და ასე შემდეგ.
არის აზერბაიჯანული მოსახლეობა დასახლებული ხალხო სალომბო ხო მაგრამ ყოველთვის მაინტერესებს მიკვირდა უბანია 8 სერიოზული უბანი კი ბატონო მიკვირდა ყოველთვის რატო არ შეიძლება იყოს ორი დეპუტატი 45 თუ რამდენი 25 საკრებულოში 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 რატო არ არის ორი აზერბაიჯანელი დეპუტატი სუმცირე ამ ხელა უბნები უკავია ამ ეთნიკურ დასახლებას. ამიტომ ჩვენ გვაქვს პრობლემა, მეგობრებო, ჩვენ გვაქვს პრობლემა პირველი გონებრივი. იმიტომ რომ ჩვენ ვერ აღვიქვამთ მოქალაქეს, სრულყოფილ მოქალაქეთ, როგორც ჩანს, როცა ის ეკუთვნის სხვა ეთნიკურ წარმომავლობას. მართალია მე ამ ეთერში ამაზე რო ვსაუბრობ, თქვენ მირეკავთ ხოლმე და ლანძღავთ ხოლმე, მაგრამ ფაქტია, მე მეუბნებით, რომ აი ფაქტები გვითხარით, აი ფაქტები. უამრავი ფაქტებია, როცა საქართველოს მოქალაქეები ეთნიკურ უმცირესობებს არ წარმოადგენენ, სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებში არ წარმოადგენენ, საკრებულოებში, თბილისის მთავრობაში, აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში მუსლიმი ქართველები არ არიან. 1500 მარტო აზერბაიჯანელი ცხოვრობს აჭარაში. ყველაფერს რო თავი დავანებოთ, აი ელემენტარულად. ხო, მე ის ჭკვიანი ხო გამოდის ნაციონალებს ჭკვიანად ყოფილან ამაძე მეტად. არჩევნების დროს იყენებენ ადგილობას. აი არ გამოიყენებდით ხო რო პოლიტიკური პარტია იყოთ და პოლიტიკური არ გამოიყენებდით ესე სიტუაციას? რატო არა? ხო, აი გარის, აი. იორმოღალოში არის 18 თუ 20000 მოსახლეობა. ყველაზე დიდი. ერთი კაცი არ მუშაობს რაიონის გამგეობაში. და თანაც იქ აქტიური ვინც იყვნენ ეს ნამდვილად მე თან ნამდვილად დიდარი სოფელია ერმუ ისინი მოხსნეს და იქ უშიშროების ყოფილი თანამშრომელია რომელიც არ ვიცი ვინ აყავს ამ ადამიანს ნაციონალების დროს ატერორებდა გამგებელთან ერთად ამ სოფელს დღესაც ის კიდე მუშაობს ის სუფროსია იქა და ის თავისი სამეგობრო აზერბაიჯანელები დანიშნა საერთოდ რომ არაფერი არ კეთდება ვინც მუშაობდა ისინი მოხსნეს ასეთი მდგომარეობა თელავში, ასეთი გარაჯალაში, ასეთი მდგომარეობა არის სხვადასხვა რაიონებში. ხო არ შეიძლება ბოლო-ბოლო მე კიდე გეუბნები გულიმთქივა ამას ვიძახ, იმიტომ რომ კრიტიკით უნდა თქვა ის ყველაფერი. ამას მე პოლის საბჭოს წევრი რო ვიყავი, ამას ვიძახდი და ზოგიერთი მეუბნება და რა გააჭირი შენი ეროვნული უმცირესობის. კაცო მე ეროვნული უმცირესობა აქ დამისვა ერთი ეროვნული უმცირესობა არის საქართველოს დღეს ერთადერთი ძალა, რომელიც თავისი ევროპული იმაში რო გავდეთ კონვენციით საქართველო რო იქ ბევრ სასიკეთო პროექტებში ხელს აწერენ ის პროექტების ზუსტად ეთნიკური უმცირესობის იმით არის გაკეთებული როცა მივდივართ იქა რომ არავითარი პრობლემა არ აქვს მაგრამ პრობლემა გვაქვს ძმო ღიად უნდა ვთქვათ ერთმანეთს თვალებში შევხედოთ და ვთქვათ რომ პრობლემები გვაქვს და ვილაპარაკოთ რაც მთავარია ამ პრობლემებზე ვილაპარაკოთ იმიტომ ამ პრობლემებზე რომ გადაწდეს ადრე თუ გვიან ეს პრობლემები აღარ იდგეს რომ საქართველოსში მაცხოვრებელმა ყველა საქართველოს მოქალაქემ საქართველოსში დაბადებულმა ყველა საქართველოს მოქალაქემ უნდა იცოდეს ქართული ენა თუ არ იცის ესე იგი სახელმწიფო სადღაც არ არის ძლიერი ამ მიმართულებით. აბა საფრანგეთში ნახეთ და ჩადით და იცხოვროთ ერთ ფრანგულს თუ არ მოგთხოვენ სახელმწიფო ენას როცა მოქალაქეობას გაძლევთ. ზარია ღიათაშ მოგესალმებით გისმენთ. ალო. გისმენთ? ალო. გისმენთ, ღიათაში ხართ, ზანეთ. მოგესალმებით. თქვენ მოგესალმებით და თქვენ სტუმარს დღესალმები. ულოცავ დღევანდელ დღეს მაგათი ბაირამი დაიწყო. ნოვრუზ ბაირამი, დიახ. დიახ, ნოვრუზ ბაირამი, ჯანმრთელობა და რაც ილაპარაკა ახლა ამ ადამიანმა, აი აღფრთოვანებული ვარ, რა უსმენ, აი სიამოვნებს, რომ აი ეს აზერბაიჯანელი კაცი ზის ასე ლაპარაკობს ქართულად და მე ვიცი ეს მარნეულის რაიონი ძალიან კარგად. თქვენ ვიცით რომ ქართულ სკოლაში ძალიან ბევრი აზერბაიჯანელი ბავშვი სწავლობს. ამას არავინ არ აშუქებს, იცით რა. აი კომუნისტების დროს ხოთაშორის რაიკოზი ზივანი როცა იყო ქართველი აღმასკომის თავმჯდომარე აუცილებლად იყო აზერბაიჯანელი. განყოფილების გამგე იყო აუცილებლად აზერბაიჯანელი. თორმე იმან მეტი იცოდა. რაიკოზი ზივანი იყო და უშოთ ფილიპსთან ჩასულ. ადგილობრივი ხალხი ყავდათ და მართლა რა დაგვემართა ესე. მე მეგობრები ვარ, პრობლემაც მარეულში სკოლა დაამთავრეს, ბაქოში ისწავლეს, ჩამოვიდნენ. აქ უნდათ ცხოვრება, აქ უნდათ სამსახურში მოწყობა და რო ვერ მოეწყვე და რო არავინ არაფრად არ ჩაძო, უკან დაბრუნდნენ. ვისი ბრალია ეს? ხო ჩვენი ბრალია, არა?
აბსოლუტურად ყველაფერში ვეთანხმები ამ პიროვნებას და ბარაკადად აი ღმერთმა გაამბრალოს ესეთი აზერბაიჯანელები. დღეს სახელმწიფო აზერბაიჯანის სახელმწიფო მიკროფონი რო ჩართოთ. ვერც ნაციონალების დროს ვერ ვნახეთ. ვერც დღეს მე კიდე გაუბნები, ჩემი სისხლი და ხორცი არიან დღეს ვინც ხელისუფლებაში არიან, ჩემი მეგობრები არიან. დღეს აქედანაც იმედი გვაქვს ბევრს დაკარგული, აი ქართულენოვანი აზერბაიჯანელებს, რომ ნამდვილად რომ ჩვენ ვართ აი თამაშგარე მდგომარეობაში. მე გული მწყდება ის ალი ბადალოვი ნამდვილად აზერბაიჯანელი ქართულად მოაზროვნე ადამიანი, არც მერიაში, არც საკრებლოში. ესე იგი, საჯაროდ მოხელეთ, ეს კაცი ადგილი ვერ ნახა, სადაც მივიდნენ, უარი უთხრეს. ხო შეიძლება ამ ადამიანს მიფცეს საშუალება, ხო ალ მეორე ნახავს, რომ აი ეს კაცი ამ მიმართულებით წავიდა, უკვე მეორე დაიწყებს, მესამე დაიწყებს და ინტეგრაცია ასე იწყება. ისე კი არა, აი ბოდიში ყურუ მუნჯი დეპუტატები რო ყავს და იმ დეპუტატების იმედით უნდა ვიყოთ, რომ რა სადღაც ევროპაში და ამერიკას მეგობრებთან უთხრათ, რომ როგორ აი ეთნიკური მცირეობის წარმომადგენლები არიან 7-8 პარლამენტარია. მაგრამ ხეირი რა არის? ჰა? ოღონდ არც ერთი არის ის ხალხმა. არც ერთი ის ამერიკელია ის ვინც მოდის ერთი შეხედოს რა. ქართლაპარაკობა. სამწუხაროდ მე ამ საქმეზე კიდე ჩვენ ამ საოცარებზე საოცარები ამბავია, მაგრამ მე მინდა ერთი რაღაცა კიდე დღეს მქონდა, მე ევროკომისიის ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით ევროკომისიის წარმომადგენელთან შევხვდი, მე როგორც საქართველოს აზერბაიჯანის ეროვნული კონგრესის თავმჯდომარე, იქ საუბარში მე ვუთხარი, რომ ნამდვილად დღეს ნაციონალური მოძრაობა, რომ დღეს ეს ვოიაჟობს, ეს ყველგან ეს თავარი პრობლემა ზუსტად იქ ჩვენი მეგობარ ქვეყნებიდან არის, ის ევროპა და ამერიკიდან არის. დღეს ჩვენ ყავს ყოფილი პრეზიდენტი კრიმინალი, ესე იგი კაცი რომელიც ძებნილია, დღეს კონგრესში, ამერიკის კონგრესში დადის, იქ შეხვედრებს მართავს, დღეს ევროპის ერთ-ერთი ცნობილი პარტიის კონფერენციაზე ესწრებოდა, სახალხო პარტიის. მე ის თუ ვინმე დაიჭერენ ახა ვიღაცას აქ იმათი საერთოების წარმომადგენლები, მაშინვე არ შეიძლება დაჭერა, ვერ გავიგე ევროპაში ან ამერიკაში კრიმინალებს ასე იცავენ? მე ეს უთხარი და დღეს ეს ხალხი ნამდვილად ჩვენ ქართული ოცნებამ გამოიმარჯვა, თავარი ლოზუნგი იყო სამართლიანობის აღდგენა. კი, სამართლიანობის აღდგენა. სამართლიანობის აღდგენა ის არის, რომ ის ბანდიტია, ის ქურდია თუ ჯიბგირია, ის უნდა დაისაჯოს. ეს დაისაჯოს. მე მინდა სამ დრო ამოგვეწურება, თუმცა გვაქვს, მინდა მაინც კითხოთ, განწყობა როგორი არის აზერბაიჯანულ მოსახლეობაში? ხო არ არის ესეთი განწყობა, რომ აი ამ ხალხმა ხელისუფლება მიგვატოვა ჩვენ და ის ძველი ჯობდა ან რაღაცა ესეთი? არა, მე ამასე არ ვფიქრობ, იმიტომ რომ ჩვენ დავდივართ სისტემატურად მოსახლეობასთან, ხვდებით მოსახლეობის, კიდე გითხარით, რომ 90% არ არის ქართულენოვანი, ქართული არიციან,
თუ რაღაცას ისმენ, უფრო აზერბაიჯანული ტელევიზიებით ინფორმაციას იღებენ, რა ხდება საქართველოში. ეს რეალობა არის, ამას ვერაფერს ვერ ვშვებს. რა შეეხება იმას, რომ ხალხის განწყობა, ხალხი იმედი აქვს, რომ საქართველო მიდის კარგი მიმართულებით. საქართველოში ეს გამოიხადა ის სოფლის მეურნეობის პროგრამა, რომელსაც ორი წელი ახორციელებს, კი, მოსწონს, ეს უფრო გაადვილა. პრობლემა ერთი არის, რომ მოსახლეობის დაახლოებით 50-60% მიწები არ აქვს. ხვალ რო კაცი ცალკე ოჯახის შექმნას, იმისთვის არ არსებობს, რომ მან სახლი ააშენოს იმ თავისი სოფელში. იმიტომ რომ ის სოფლის მიწები გარშემო რაც არის მიწები, მიწის ოლიქარქები არიან, ესეთი მე ამას ვიწოვ და იმათ არც თვითონ ამუშავებენ, არც თვითონ ამუშავებენ, სათიბათ აქვთ მიწები, აი ეს კაი ნიადაგი მიწა, რომელიც შეიძლება იქ სოფლის მეურნეობის პროდუქტი მოიყვანო, თქვათ მანიშია, ბოლნიშია, სხვადასხვა, ეს ხალხის ხელშია. ისინი აქირავებენ, ან არენდით აძლევენ, ან სათიბათ აქვთ. აი ეს რომ სამართლიანობა რო აღდგინეთ, ეს ნამდვილად, რომ ის სოფლის ტერიტორია, რომელშიც ეს ხალხი ცხოვრობს, თითო ოჯახს რო თითო გექტარი მიწა მიწონ, ამით უფრო გავადვილდება ამ სოფლის ცხოვრების პრობლემები. უნდა კითხოთ, რა თქმა უნდა, სოფლებში გზები კეთდება, სოფლებში გზები კეთდება, წყალი 14 სოფელში საერთოდ ელექტროენერგია არ იყო და დღეს არის. 2017 წლის ბოლომდე მთლიანად გაზიფიცირება იქნება, ეს ძალიან დიდი მიღწევა იქნება. ხო, სარიზამს. რა თქმა უნდა, მე მინდა დღეს ამ ტელევიზიის, თქვენი ტელევიზიის მშობლებს სოკარის ხელმძღვანელობა დიდი მადლობა გადაუხადო ის დიდი ზრუნვისთვის, ის სოციალური პროგრამების განხორციელებაში, რომელიც ნამდვილად დღეს ძალიან ბევრი სკოლა გარემონტა, ძალიან ბევრი სოფელში გზა გაკეთდა, ხალი გაიყვანეს და დახლებით ძალიან სკოლაზე ვამბობ, ბატონო, არის. ოდიში დახლებით რამოდენიმე ასეული სტუდენტს დღეს აფინანსებს ეს სახელმწიფო პროგრამით, რო სწავლობენ, იმათ წლიურსაც იხდიან და სტიპენდიებსაც აძლევს სოკარი. ეს სოკარი დღეს ნამდვილად არის ძალიან სერიოზული გადამხდელი საქართველოში პირველი ნომერია და თავიდან დაგეთანხმოთ. საპატრიარქოს, საპატრიარქოს რო გასაძლევს უფასოდ ეს ეკლესიები და ბატონო ალი, ცოტა დრო გჩება და ერთი შეკითხვა მინდა რომ დაგისად, ბატონო ალი. არის ენის პრობლემა. სკოლებში მაინც არის აი სახელმწიფო ენის თვალსაზრისით პრობლემები და ნუ მასწავლებლები ხან ყოფნენ, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ჩვენ ქონდა შეხვედრა კარგად იცოდეს სახელმწიფო ენის მოადგილესთან, ქალბატონ გიგაურთან, ჩვენ მოვილაპარაკეთ, რომ ამ უახლეს მომენტში შევიკრიბოთ ზუსტად ეს ყველაზე საჭირო საკითხია, როცა ქართული ენის სწავლა და აზერბაიჯანული ენის შენარჩუნებასთან დაკავშირებით კადრების მომზადება იქნება, რა მეთოდოლოგია უნდა შეიქმნას, რომ საქართველოში ქართულიანოვანი აზერბაიჯანელები და ის აზერბაიჯანელები, ვინც ქართული არ იციან, როგორ უნდა ისწავლონ. აი ამ საქმესთან დაკავშირებით მე დიდი მადლობა მინდა მინისტრს ქალბატონი სანიკიძეს უთხრა, რომ შევთანხმდით, რომ ახალ მომავალში ჩვენ მრგვალი მაგიდას დავზიდებით იმ ადამიანებთან, ვინც ნამდვილად არის ამ საკითხში გათვალისწინებული, შეიქმნას და იქნება ეს ხელშესახები და ეს აუცილებელია, ყველაზე თავარი პრობლემა არის. მიტომ ეს კიდე მართლა მე მადარდებს და ძალიან სერიოზულად მადარდებს მე ბაქოში. რამდენჯერ ჩავდივარ ხოლმე ბატონალი, იმდენჯერ აი მარნეულიდან რა გარდაბანიდან რა, მაგრამ ბაქო სახელმწიფო უნივერსიტეტში ვწავლობ და რაღაცა აქვს ამ. მე მინდა ერთი პატარა განცხადება მეულკე ბატონო, მოუწოდო მთელ საქართველოს, მოუწოდო ჩემ აზერბაიჯანელებს. აზერბაიჯანელებო, ჩემო კარგო ხალხო, წადით, ხვალ არის დასვენების დღე, ოვრუს ბაირამია, თქვენ ოჯახებთან ერთად იქეიფეთ, დრო გაატარეთ და შორს იყავით ნაციონალური მოძრაობის ტერორისტული ორგანიზაციასთან. ნორმუს ბაირამს ულოცავ ყველა ჩემ მეგობარს კიდევ ერთხელ
დადგა ეს დღესასწაული, გილოცავთ, ულოცავ ყველა აზერბაიჯანელს, რომელიც საქართველოს ცხოვრობს, აზერბაიჯანში ცხოვრობს, ჩემ მეგობრებს, მთელ აზერბაიჯანს, ყველას, აბსოლუტურად ყველას და კიდე ერთი ჩემ კოლეგებს, ჟურნალისტებს, გილოცავთ ქართული ჟურნალისტიკის დღეს. მე ვარ ირაკლი მანაგაძე, თქვენ ყურებთ ღამის სტუდიას ობიექტივში, ვასრულებთ მუშაობას, კარგად.